რომელი ქართული ტრადიცია მოგწონს ყველაზე მეტად? სტუმარმასპინძლობა ალბათ და რავი, პატივისცემა სხვა ხალხთან, რაც რავი, რო არ იცნობ და რაღაცა და მაინც რო პატივს ვცემ, რავი, ეს რო ტრადიცია კიდე შენარჩუნებული გვაქვს. და რომელი არ მოგწონთ? როგორ ვთქვა, დრო რო იცვლება და მაინც რო ხალხი არის, რომელიც მაგ დროსთან ერთად არ იცვლება და ნუ ალბათ ხვდებით რასაც ვგულისხმობ რა. რო ეს რაღაც უფრო მოდერნული რაღაცა სტილი არის, ბავშვები რაღაც ახალი თაობა რო იცვლება და მაინც რო ხალხი არის, რომელიც მაგის გამო ძალიან რავი, ცუდ ხასიათზე რა, ცუდ განწყობით არის მაგ ბავშვებთან მიმართ, მაგ ახალ თაობასთან მიმართ და ძალიან აჯვავს და რავი, ცუდი სიტყვის ბოდიში, მაგრამ ეგეთი რაღაც. როგორ გონიათ, რა არის ამის მიზეზი? რატომ ვერ იღებენ ახალ თაობას? ნუ, ბევრი ხალხი რეგიონში ცხოვრობს, არ იცის რაღაც, არ აქვს წვდომა არანაირად რაღაც სოციალურ ქსელებთან, რავი, არა მარტო ეგ, რავი. ეს რეგიონებში რო რაღაც არ აქვს ქსელზე წვდომა არანაირზე, არაფერზე და რავი, მაგ ხრივ უყვართ უფრო რაღაც ესე რომ რავი, ახალ თაობაზე ესე ცუდად და ესე დაჯმა იყოს, ვიდრე რავი, accepting, რავი, როგორ ვთქვა. მაგ ეგრე რა. სიგარეტის მოწევით ცხოვრების 20 წელიწადს კარგავ. რაღაც უნდა შეცვალო. Update-ის დროა.